Kutaisi Mokmadi Arasamtorobo Organizatsiyebis Tsarmadgenlebis Sakonstitutsio Tsrulebebs Aprotestebeln, Isini Konstitutsiidan Imukhlis Amoghebas Ecinaaghmdegebian, Sadats Sakartvelos Parlamentis Adgilsamqopeli Anansavsruli. Kutaisidan Sakramdeblo Organos Gadatanis Protests Arasamtorobos Sektortan Ertat Oppozitsiuri Politikuri Partiebi Chevarten da Atsxadeben Rom Parlamentis Tbilisi Gadatana Kutaisis Ganvitarebashi Aperkhebs. Sainitsiativa Jgupi Konstitutsiashi 58 Mukhlis Datobis Motkhovnit Aktsiebs Svadasva Formatit Permanentulad Gamartavs da Mokhalakheebs Aktivurobisken Moutsqodebs. ჩვენ ამ შემთხვევაში გვინდა მოუწოდოთ ჩვენ თანაკალაკელებს და არა მარტო ქუთაისელებს რომ აქტიურად ჩაერთონ ამ კამპანიაში. რამე თუ მიგვაჩნია რომ ხელისუფლებას მართებს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, როცა ასეთ გადაწყვეტილებას ღებულობს და როცა საუბარი არის რომ საქართველოს ბიუჯეტს ვირი უჯდება ქუთაისში პარლამენტის არსებობა, საინტერესოა ხელისუფლებამ დაითვალა თუ არა ის რა დაუჯდება სახელმწიფოს დაცლილი დაცარიელებული ქუთაისი და რეგიონები. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა დღეს შეუერთდა არასამთავრობო ორგანიზაციების შეხვედრას და მოწოდებას, რომელიც გულისხმობს და მიმართულია იქითკენ, რომ საქართველოს პარლამენტი დარჩეს ქუთაისში. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა დაუჭერს ყველა იმ სამოქალაქო ინიციატივას მხარს და ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ ქუთაისში დარჩეს პარლამენტი. ჩვენი აქტივისტები სადაც ჩართული არიან ქალაქის მასშტაბით ამ კამპანიებში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ საზოგადოება იწყებს და იგდებს ხელში ამ ინიციატივას და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებ ჩვენი ზღვი, რომ ეს მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ, რომ ეს მან ფართო კამპანიის სახე მიიღოს. დღეს შეკრებილი ვიყავით ქალაქის აქტიური საზოგადოება, რომელიც თვალსადევნებს ქალაქის ცხოვრებას. მიზეზ შეკრებისა არის ჩანაწერის გაუქმება, რომ ქუთაისი არის საპარლამენტო ქალაქი. ჩემი აზრით ეს გამოიწვევს აუცილებლად ქალაქის ეკონომიკურ სოციალურ ზარალს, იქნება რეგრესი, ინვესტიციები, რომ მოგეხსენებათ საპარლამენტო ქალაქს აქვს თავისი ხიბლი და ინვესტიციები, ამ ინვესტიციების მოზიდვის შესაძლებლობა იქნება შემცირებული. ფიქრობ, აქტიურად უნდა ჩავებათ ქალაქის საზოგადოება იმისათვის, რომ არ მოხდეს კონსტიტუციაში ამუხლის ამ ჩანაწერის გაუქმება. ფული პასუხისმგებლობ ჩემზე გამოცხადო, რომ დღეს ნებისმიერი ნამუსი არის და საღადმოაზროვნე ქუთაისელის და არა მარტო ქუთაისელის ერთგვარი მოვალეობა გვერდი დაუდგეს ქუთაის ისტორიულად, კულტურულად ქვეყნის უნიშნელოვანეს ქალაქს, რომელსაც პრაქტიკულად მისი განვითარების და პერსპექტივის ერთადერთი შანსი ერთმევა ხელიდან და მე მოუწოდებ თითოეულ ჩემს თანამოქალაქეს ჩვენ გვართავს მეტი სოლიდარულობა, მეტი კონსოლიდაცია, მეტი ერთადგომა იმისათვის, რომ ჩვენი შვილების მომავლის ეს ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი შანსი არ დავკარგოთ დღეს ხელიდან.